ის ტურნირი ჩატარდა საქართველოს თავდაცვის ზალებში ჩემპიონატში სხვადასხვა ქვედანაყოფებიდან შერჩეული სამხედრო მოსამსახურეები მონაწილეობდნენ. ასპარეზობა 7 წონით კატეგორიაში გაიმართა. საინჟინრო ბატალიონის კაპრალ სპეციალისტი არმენ არუთინიანი სამი პირველი ადგილის მფლობელი გახდა. ის მკლავჭიდის შეჯიბრში 8 გზის გამარჯვებულია. გამარჯვებულებს მედლები და სიგელები ეროვნული გვარდიის გენერალური შტაბის სპორტული ღონისძიებების სამსახურისა და მკლავჭიდის ეროვნული ფედერაციის წარმომადგენლებმა გადასცეს. საქართველოს თავდაცვის ზალებში მკლავჭიდში ტურნირი ყოველწლიურად იმართება. დავასრულეთ თავდაცვის ზალების ჩემპიონატი მკლავჭიდის სახეობაში. 7 წონით კატეგორიაში გამოვლინდნენ გამარჯვებული სამხედრო მოსამსახურეები. აღნიშნული ტურნირი ემსახურება ფიზიკური კონდიციების ამაღლებას, მოტივაციის ამაღლებას, რაც აუცილებელი თემაა მებრძოლებისთვის, რადგან ფიზიკურად ფორმაში. მივიღე მონაწილეობა 3 წონით კატეგორიაში, მერვე გავიმარჯვე. და წარმატებებს ვუსურებ ყველა სამხედრო მოსამსახურეს.